Today is gonna be bad. Why don't you keep the music playing until
საღობად თითოეულ მონაწილეს, სამასამდე ბავშვი, რომელიც დღეს თქვენთვის ასე ენერგიულად იდგნენ სცენაზე და კიდევ ერთხელ უმესი მადლობა თქვენ მშობლებო რო ხავთ ასეთი შილები. კიდევ ერთხელ უმესი მადლობა თითოეულ იმ ადამიანს, ვინც შექმნა ეს დღევანდელი დღე და რა თქმა უნდა ჩვენ მათ ერთად შევაფასეთ. მანამდე კი მე მინდა კიდევ ერთხელ უმესი მადლობა გადაუხადო მესხეთის ახალციხის დრამატულ სახელმწიფო თეატრს. უმესი მადლობა მასთვის, როდესაც მესხეთ ზამთრზე ჯავახეთს. Ideal pro mida umesila doba kada ukhado sa informacion khartam chens telekompania Varsklaus penjegi ziatrevaleli tve imot saize start g padara samakhoro sharpebi chens orive khartam chens chens sapateus tumrets umesila doba khotkalvaton khatinas revandeli tvisis padara rezume sagamo shvidobisam დიდი მადლობა ყველა თვითონ თქვენთაგანს, ქორეოგრაფებს, დამფუძნებლებს და რა თქმა უნდა მონაწილეებს. მადლობა ბავშვო, ასეთი ნიჭიერები, ასეთი კარგები რომ ხართ. და რა თქმა უნდა დიდი მადლობა ჩემს ბავშვობის მეგობარს, უნიჭიერეს ქალბატონ თეა დავითაიას. მადლობა ჩემო თეა, შენი თითოეული ფესტივალი არის ჩემთვის დიდი ბედნიერება და მე დიდი მადლობა, რომ აი ამ ესეთი ბედნიერი ვარ ყოველთვის. ეს არის შენი დამსახურება და მე მგონი თითოეული თქვენთაგანიც არის ბედნიერი, როდესაც თქვენ თქვენს ნიშს აჩვენებთ არა ბატონ მშობლებს და ქორეოგრაფებს, არამედ სრულიად საქართველოს და საქართველოს გარეთაც. მე წამსთან ჯერა რომ თქვენ იტყვით თქვენ საქმეს. მიხარხართ ყველა პატის ცერტ და მე თქვენს წინაშე თავს ხრი. მუსალისა ესრადო სიმღერის ანსამბლი ვერს ხელმძღვანელები სოფიკო ივანიძე და დარიჯან დათულაშვილი კონცერტზე. ფესტივალ მზიან საქართველოს საპატიო დიპლომი გადაეცემა თბილისის 29 საჯარო სკოლასთან არსებულ საესტრადო სტუდია პატარა ვარსკვლავების ხელმძღვანელებს, ქალბატონ თამარ გურიასა და ელზა დოლიას. საპატიო დიპლომი გადაეცემა შემოქმედთა ასოციაცია რეგონანსთან არსებულ ფოლკლორულ სამყაროს ხელმძღვანელს თამარ ვაგაშვილს. ბავშვო მუსიკალურ სტუდია ანსი მეგობარების ხელმძღვანელს ნინო აზნარაშვილს, სიმღერის პედაგოგს მანაგას იგნატეს და ქორეოგრაფ ნერიკო მოდებაძეს კონცერტს. საქართველოს საპატიო დიპლომი გადაეცემა რუსთავის თანამედროვე ცეკვის სტუდია ცხელ შოკოლადს ხელმძღვანელ ლანა ხორინას. საქართველოს საპატიო დიპლომი გადაეცემა ქუთაისის ქორეოგრაფიულ ანსამბლ გეორგის ხელმძღვანელს ლაშა ბუმბაძეს. Oh, I'm there.
სახალ ციხეში მესხეთის სახელმწიფო თეატრში ჩატარდა რეგიონალური ფესტივალი ზიანი საქართველო, რომლის ორგანიზატორი გახდა შემოქმედთა ასოციაცია რევერანსი. მისი დამფუძნებელი და დირექტორი არის თეა დავითაია ქალბატონი, რომელიც დაუღალავად მუშაობს და შრომობს ასეთი ფესტივალების და ასეთი ზეიმების მოწყობისათვის და ნამდვილად უფასდება მას, იმიტომ დღეს ნამდვილად დაშლაკი ქონდა და ნამდვილად წარმატებით ჩაიარა დღევანდელმა დღეს. ჩვენ ფესტივალში მონაწილეობას იღებდა საქართველოს თითქმის ყველა რეგიონი და ანსამბლები, ფოლკლორული ანსამბლები, ქორეოგრაფიული ანსამბლები, ესტრადა, საესტრადო ჟანრი, ფოლკლორი, ხალხური საკრავების ანსამბლები და მე მგონი ყველა კმაყოფილი გამოდგა შეიძლება. აღნიშნულ ფესტივალებს ჩვენ ვატარებთ საქართველოს ყველა კუთხეში, დღეს ახალციხეში ჩავატარეთ. გადავინაცვლებთ მაისში სიღნაღში, ხოლო შემდეგ ივნისის თვეში ჩვენ 25 ივნისიდან დავიწყებთ გრანდიოზულ ფესტივალს, ასე ვთქვათ, საზაფხულო ბანაკს კობულეთში, სადაც უკვე საზღვარგარეთიდან უცხოეთიდან მოიგებთ ანსამბლებს და ახლა 10 ქვეყანა ჩამოვა და ჩატარდება საერთაშორისო ფესტივალი. აქვე ჩატარდება, მე დავამატებ იმასაც, რომ პარალელურად ჩატარდება საერთაშორისო თეატრალური ფესტივალიც.